Me qaxlavort Giga Gurgiyashvili var 39 yaşlıyız. Qaxlavort meyarğım çedir. Çün qaxlavort sasuler seminariz ezuş. Yak moqozevda çemi masavlebeli ustadi Qaxazarnadze da moqolebuli 2001 yılda nakvari. Davitsqe çeb yaraqis piris kapriyalebit şemdkom viqavi. Uros dartqmavis stavle meurove viqavi şemdkom ukve uritit mushaoba da ukve ramodenime tsli sheleba itkvas 6 tsli şemdkom me momtsa upleba çema ustatma ro damqa damedo çems namshevas. Ვინც რეგულარულად დავდივართ და მუშაობთ, გახლავთ ჩემი ძმა, ჩემი მეგობარი დავით ჯანგავაძე, რომელიც გახლავთ ვერცხლის ოსტატი და მე ჩემ წინაპრებში მამაჩემის ბაბუა გახდა ჭედელი, იმის ბაბუა გახდა ჭედელი, თუმცა მე მათგან ცოდნას ამწუხაროდ ვერ მივიღე, იმიტომ რომ დაემთხვა კომუნიზმის ხანა, ნუ არ იყო პრესტიჟული საქმიანობა და აქედან ჩემმა ბაბუამ და ბაბუა ჩემმა და მამაჩემმა ეს სფერო არ შეისწავლა. Პირველ რიგში იქნება ესკიზი. ესკიზი იქნება ნატურალურ ზომებში. შემდგომ მირჩევა მასალა, მიმდინარეობს პირის გამოჭედვა. გამოჭედვის შემდგომ იარაღი ეწრთობა, გადის გარკვეულ ტესტირებას, შემოწმებას, შემდგომ იწყება გამოჭედილი იარაღის გაპრიალება და უკვე ტარი ქარქაში და ეს ეწყობა საბოლოო სახის იღებს აი ამ ეტაპების გავლის შემდგომ. Ჩვენ ვამზადებთ ნებისმიერ ცივი იარაღს. Ნებისმიერი ქვეყნისა. Ეს იქნება კავკასიური, ქართული იარაღი, იქნება აზიური თუ ევროპული იარაღი, ყველა სახეობის იარაღს ვამზადებთ. Ჩვენ ვცდილობთ, რომ თითეული ჩვენი ნივთი იყოს გამორჩეული, ექსკლუზიური ნივთი იყოს და ხარისხი იყოს უმაღლესი, რაც კი შეიძლება. Როდესაც ჩვენ საუბრობთ ხანჯალზე, აქ გარკვეული კანონიკა არის. Რაც შეიძლება დანაში აბსოლუტური თავისუფლება გაქვს და გამომდინარე იქიდან რომ ადამიანი იცვლება, მისი ხედვა იცვლება აბსოლუტურად ყველაფრის მიმართ, ასაკთან, ასაკის მატებასთან ერთად, ეს ყველა მის ნამუშევარზე და ცხოვრების წესზეც აისახება და ბუნებრივია ხმალი, ხანჯალი და დანა ასახავს იმ კაცის იმ პიროვნების რაღაც მენტალურ ნაყოფს. შეიძლებათ არის ეს არ კეთდება მარტო თანხის გულისთვის. ამაში დიდი შრომა, დიდი სიყვარული და დიდი ენერგია ჩადებული. Არის მოთხოვნა, იარაღის მოთხოვნა, ხანჯლის მოთხოვნა მაინც არის. საქართველოში. Ეს იყო მამაკაცის ყოველდღიური სამშვენისი და ატრიბუტი, რომელიც გარეშეც მამაკაცი არ დადიოდა. ევროპის თითქმის ყველა ქვეყანაში იმართება ფესტივალები, სადაც სხვადასხვა ქვეყნის მჭედლები ჩადიან, იკრიბებიან, ერთმანეთს თავის გამოცდილებას უზიარებენ და მეგობრული ურთიერთობაც საბუნებრივია ყალიბდება. Ამას მოყვება წახალისება, მე ამას ვფიქრობ. Мне нравится ორი მოსწავლე მყავს ამ საქმე მიწის ბუნებრივი შეყვარება. ყველა საქმე წესია, ხო? Და გაგზელება, რა თქმა უნდა, ისინი გააგზელებენ, გარკვეული ჩემ და დამოუკიდებლათაც გააგზელებენ და მათაც იყოლება, რა თქმა უნდა, შეგირდები მოსწავლეები და ეს საქმე ისეთი საქმეა, რომ დაკარგვა არ მგონია ეწეროს რა. ეს ჩვენ სისხლშია, ქართველების სისხლში, კავკასიელების სისხლშია ეს. Სამჭილოს საქმე და მით უმეტ განსაკუთრებით საიარაღო საჭირო.